ეკონომიკის სამინისტრო აგრარულ უნივერსიტეტ საბანკო გარანტიის კიდევ რამდენიმე თვით გაგრძელებას ხოს. მიუხედავად სასამართლოს გადაწყვეტილებისა, ეკონომიკის სამინისტრო მაინც არ აღიარებს აგრარული უნივერსიტეტის მხრიდან ყველა საინვესტიციო ვალდებულების შესრულებას. დეტალებზე ფოკუსი სიუჟეტში. ეკონომიკის სამინისტრომ აგრარული უნივერსიტეტისგან 400,000 ლარის საბანკო გარანტიის 4 თვით გაგრძელება მოითხოვა. ორი კვირის წინ საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით ეკონომიკის სამინისტროს დაევალა აღიაროს უნივერსიტეტის მხრიდან ყველა საინვესტიციო ვალდებულების შესრულება, თუმცა აგრარული უნივერსიტეტის წარმომადგენლები ამტკიცებენ, რომ სამინისტრო კანონის უხეში დარგვევით უგულვებელყოფს მოსამართლის გადაწყვეტილებას. ეკონომიკის სამინისტროს და სააგენტოს პირდაპირ დაევალათ დაადასტურონ განხორციელებული ინვესტიცია, ასევე ანაზღაურდა იმ საბანკო გარანტიის თანხა, რომელიც აბსოლუტურად უკანონოდ ერიცხებოდა აგრარულ უნივერსიტეტს. თანხა არის დაახლოებით 4000 ლარამდე. ნაცვლად იმისა, რომ ეკონომიკის სამინისტროს აღესრულებდა სასამართლო გადაწყვეტილება, ისინი კვლავ აგრძელებენ უკანონო ქმედებებს და კვლავ მოგთხოვენ საბანკო გარანტიის კიდევ 4 თვით გაგრძელება, როგორც ჩანს, ისინი არაპირებენ სასამართლო გადაწყვეტილების აღსრულებას, რაც პირდაპირ არის სისხლის სამართლის დანაშაული. აგრარული უნივერსიტეტის მიერ ჩადებული ინვესტიცია სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ უნდა აღიაროს. სააგენტოს ხელმძღვანელი ეკონომიკის მინისტრის მოადგილე დიმიტრი ქუმციშვილი განმარტავს, რომ სამინისტროს სასამართლოს დადგენილება ჯერ არ მიუღია. სასამართლოს გადაწყვეტილება არ ჩაგვარებია და მას მე რაც ჩაგვარდება, მე მივიღებ გადაწყვეტილებას, თუ როგორ უნდა მოვიქცე. ამასთან ერთად რამოდენიმე დღის წინ აგრარულ უნივერსიტეტს მიეწერა ახალი წერილი, რომელთაც მათ დამატებითი ინფორმაცია მიეწოდათ თავიანთ საინვესტიციო ვალდებულებებთან დაკავშირებით. აგრარული უნივერსიტეტის რექტორი განმარტავს, რომ დამატებითი დოკუმენტი, რომელზეც მინისტრის მოადგილე საუბრობს, სამხარაული სახელობის ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს დაუსრულებელი დასკვნაა, რომლის მიხედვითაც ექსპერტიზის ზოგიერთი შენობა ვერ აღმოაჩინეს, მათ შორის ის შენობაც, რომელშიც ლაშა გოცირიძემ ბრიფინგი გამართა. ექსპერტებმა ვერ იპოვეს უნივერსიტეტის მიერ განხორციელებული ინვესტიციების ნახევარი. მათ შორის ვერ იპოვეს ის შენობა, სადაც ახლა ვიმყოფებით. ვერიპოვეს ამპელოგრაფიის შენობა, ვერიპოვეს საინჟინრო ტექნოლოგიური ფაკულტეტის საცდელი მექანიკური ქარხანა, ვერიპოვეს ორანჟერია სათხური, ვერიპოვეს სტადიონი, ვერიპოვეს კაფეტერია, ვერიპოვეს კულინარი, ადმინისტრაციული შენობა, სადაც ჩვენ მათ შევხვდით, ვერიპოვეს ვეტერინარული კლინიკა. ექსპერტებმა იმუშავეს ჩვენთა მხოლოდ 2 დღე, დამეწვიათ, რომ უნივერსიტეტი რომ შემოიაროთ ყველა ოთახი და ყველა კედელი რომ გაზომოთ, მარტო გაზომოთ და რომ შემოიაროთ 2 დღე საკმარისი არ იქნება. ამ ეტაპზე ექსპერტიზის ეროვნული ბიურო ნაცვლად ხელშეკრულებით გათვალისწინებული 8 მილიონისა მხოლოდ 6 მილიონამდე ლარის ინვესტიციას ადასტურებს. ამასთანავე სამინისტროს მიერ რეკომენდირებულმა სამმა აუდიტორულმა კომპანიამ AUI, ჯორჯიამ, Grant Thornton და FMG-მ საკუთარ დასკვნებში, რომლის საფუძველზეც უნივერსიტეტის გარანტია უნდა გამოთავისუფლებულიყო, დაწერეს, რომ უნივერსიტეტმა მითითებულ ვადებში იმაზე 30%-ით მეტი ინვესტიცია განახორციელა, ვიდრე ეს ხელშეკრულებით იყო გათვალისწინებული. აგრარული უნივერსიტეტის მხარე მიიჩნევს, რომ ეკონომიკის სამინისტრო არაპირებს სასამართლო გადაწყვეტილების აღსრულებას. მათ ასევე მიაჩნიათ, რომ უნივერსიტეტის წინააღმდეგ წარმოებული კამპანია უნივერსიტეტის დამფუძნებლის კახა ბენდუკიძის წინააღმდეგაა მიმართული. ეკონომიკის სამინისტრო და ქონების ეროვნული სააგენტო სრულიად უკანონოდ ცდილობენ პროცესები გააჭიანურონ იმ მოტივით, რომ ჩამოგვაჭრან ეს 400,000 ლარი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ პროცესებს არ აქვს კავშირი უნივერსიტეტის წინააღმდეგ, უნივერსიტეტის როგორც ინსტიტუციის წინააღმდეგ ბრძოლასთან. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს პროცესები მიმდინარეობს ერთი ადამიანის, ამ შემთხვევაში კახა ბენდუკიძის წინააღმდეგ. და ზუსტად კახა ბენდუკიძის ფაქტორით არის გამოწვეული ის, რომ სამინისტრო ესე ჯიუტად არღვევს კანონს და ესე ჯიუტად საჯარო მოხელეები ჩადიან სამოხელეო დანაშაულს, იქცევენ გულგრილად და თავის თანამდებობას იყენებენ ბოროტად. აგრარული უნივერსიტეტის საქმესთან დაკავშირებით კომენტარს აკეთებს განათლების მინისტრი თამარ სანიკიძეც და მოხარულია, რომ საქმის მიმდინარეობამ სასწავლო პროცესს ხელი არ შეუშალა. ძალიან კარგია, თუ რაიმე შედარებას სახელმწიფო და გაარკვიეს და გადაწყდეს, ისიც გაარკვიეს და გადაწყდა, ესეც ნამდვილად მისასალმებელია. ძალიან კარგი, რომ მთელი ამ პროცესის განმავლობაში სასწავლო პროცესი არ შეფერხდა.
დიდი ოთხეულიდან ერთ-ერთის UI საქართველოს აუდიტორულ დასკვნაში მითითებულია, რომ 2013 წლის 24 დეკემბრისთვის უნივერსიტეტის მიერ შესრულებულმა საინვესტიციო ვალდებულებამ დღგ-ს გარეშე 11, ხოლო დღგ-ს ჩათვლით 13 მილიონ ლარს გადააჭარბა, რაც ხელშეკრულებით გათვალისწინებულ 8 მილიონს აჭარბებს.